სტატისტიკის ეროვნული სამსახური მოსახლეობის და სასოფლო სამეურნეო აღწერას იწყებს სავალე სამუშაოები 14 ნოემბრიდან 19 დეკემბრამდე პერიოდში ჩატარდება. წინასწარი მონაცემები 2025 წლის ივლისში გამოქვეყნდება. აღწერა 10 წელში ერთხელ ტარდება, პროცესი წელს პირველად ელექტრონულად წარიმართება. პირველად აღწერების ისტორიაში საქართველოში მონაცემებს ჩავატარებთ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, თვით რეგისტრაციის მეთოდით, ანუ ნებისმიერ რესპონდენტს ექნება შესაძლებლობა შევიდეს საქტატის გვერდზე, ჯეოსტატ ჯიზე და ჩვენგან დამოუკიდებლად შეავსოს ელექტრონული კითხვარი. ხოლო იმ რესპონდენტებისთვის, რომლებიც არ ისარგებლებენ ამ შესაძლებლობით, მათ კარდაკარის პრინციპით მიაკითხავენ ოჯახში ჩვენი ინტერვიუები და პლანშეტური კომპიუტერის გამოყენებით აიღებენ ინტერვიუს.